დავიბადე ბათუმში, ძალიან მიყვარს ეს ქალაქი, იმიტომ რომ გამორჩეულია საქართველოს ყველა ქალაქს შორის, განსაკუთრებით იმით, რომ გვაქვს სხვა, სადაც შეგვიძლია ადამიანებს ვიფიქროთ, დავსახოთ მიზნები. ზოგადად ბათუმელებს არ გვიყვარს ზაფხული, ასე რომ ვთქვათ, ყოველთვის შემთხვევაში უმეტესობას, და გვიყვარს უფრო შემოდგომა, გაზაფხული და ზამთარიც კი. მიუხედავად იმისა, რომ ბათუმი არის ხშირად წვიმიანი და ზამთარში უფრო მარტოსული ქალაქი, უფრო ნაკლები ადამიანები, დეკემბერში შეიძლება იყოს 25 გრადუსი და ქროდეს ძალიან თბილი ქარი. ამიტომ ჩვენ გვაქვს ეს, ასე რომ ვთქვათ, პოზიტივი ბუნებისგან. ზოგადად ბათუმი არის ზამთარში გამორჩეული იმით, რომ აქვს თავისი სიმშვიდე, თავისი ხაზი და თითქოს ის ქაოსი, რაც ზაფხულშია, ჩერდება და ერთ ხაზზე მივდივარ. ბათუმელები არის თბილი ხალხი, ცოტა უფრო, ასე რომ ვთქვათ, ჩაკეტილები იმ მხრივ, რომ დედაქალაქში მაგალითად თუ რაღაც არ უკვირთ, აქ უკვირთ რაღაცნაირად, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი პლუსი, ჩვენი მინუსი, მაგალითად ვერავინ ვერ ადუღებს ბათუმელებივით ბათუმის ყავას. მიაქვს თბილისში, მაგრამ მაინც არ გამოდის, ასეთია. მე ყოველ შემთხვევაში ვარ ბედნიერი, რომ დავიბადე ამ ქალაქში და სადაც არ უნდა წავიდე, ყოველთვის დავრჩები ამ ქალაქის ნაწილად, თავისი უარყოფითით და დადებითით.